წარმოგიდგენთ უცნაური თვისებებით დაჯილდოებულ ფრინველს, რომელსაც საოცარი სახელი ინდიკატორი ჰქვია. იგი მიეკუთვნება კოდალასებრთა რიგის ერთ-ერთ ქვესახეობას, კერძოდ მეთაფლიასებრთა ოჯახს. ამ უნიკალურ ჩიტს ძალიან უყვარს თაფლი, მაგრამ ფუტკრების შიშით იგი ვერ ბედავს კის სიახლოვეს მიკარებას. სამაგიეროდ ადვილად პოულობს ფუტკრების ბუდეს. როგორც კი იგი ფუტკრების ბუდეს აღმოაჩენს, თაფლის მაძიებელი იწყებს ადამიანის თავზე ტრიალს. თან ისე ხმაურობს და ისე იქცევა, რომ ძნელია არ მიუხვდე ჩანაფიქს. რაოდენ უცნაურიც არ უნდა იყოს, ფაქტია, რომ ინდიკატორი ამ დროს ადამიანისგან მოითხოვს, რომ მას გაყვეს. საკმარისია თავი მოაჩვენო, ვითომ მიყვები, რომ ჩიტი წივილით გავარდეს ფუტკრების ბუდისკენ, მაგრამ მალე იგი შემობრუნდება, რათა შეამოწმოს, მართლაც მიყვები თუ არა მას უკან. როდესაც ადამიანი ფუტკრების ბუდეს ან სკას მიადგება, ჩიტს აგზნება მწვერვას აღწევს. ინდიკატორი ხან ბუდეს მივარდება, ხან ადამიანს და თან რა ძალი და ღონი აქვს ჭიკჭიკებს. ასეთი მეთოდით იგი ბუდიდან დევნის ფუტკრებს. ადამიანის მიერ ფუტკრების ბუდის გახილვის შემდეგ ფიჭებში იმდენი თაფლი კიდევ რჩება, რომ თაფლის მოყვარულ ჩიტს სრულიად აკმაყოფილებს. შესაბამისად მოგებული რჩება როგორც თავად ეს უცნაური ფრინველი, ისე ადამიანი.